ენერგოეფექტურობის მიზნით მსოფლიოში არაერთი ქვეყანა ზაფხულის დროის ეკონომიკას იყენებს. ზაფხულის პერიოდი, როგორც წესი, მარტის ბოლო კვირას იწყება. Სწორედ ამ დროს სახელმწიფოები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ სეზონურად იცხოვრონ, საათის ისარს ერთი საათით წინწევენ. ოქტომბრის ბოლო კვირას კი საათის ისრებს უკან აბრუნებენ და ზამთრის დროს უბრუნდებიან. ადამიანებმა საათის ისრების გადაწევა დროის სინათლის რაციონალური გამოყენებისა და ამ სახით ელექტროენერგიის ეკონომიის მიზნით დაიწყეს. Სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გაგვგო, რამდენად მიზანშეწონილია ზაფხულის დროის გამოყენება საქართველოსთვის და რა სარგებლის მოტანა შეუძლია ქვეყნის ეკონომიკისათვის. კვლევების თანახმად, ევროპელების დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ დროის ცვლილება ძილის გრაფიკს არყოს და სამუშაოს ხარისხზე უარყოფითად აისახება. დროის ცვლილების მომხრეები კი ამბობენ, რომ საათის გადაწევით დილით და საღამოს სინათლის ხანგრძლივობა იმატებს, რაც ენერგიას ზოგავს და ავტოსაგზაო შემთხვევებსაც ამცირებს. ევროკავშირში საათის გადაწევა 2002 წლიდან რეგულირდება. თუმცა ყოველწლიურად სულ უფრო მცირდება იმ ქვეყნების რაოდენობა, რომლებიც ზაფხულისა და ზამთრის დროით ცხოვრობენ. 2018 წელს ევროპარლამენტმა მხარი დაუჭირა წინადადებას, რომლითაც ევროკავშირის წევრი ზოგიერთი ქვეყანა ზაფხულში დროის გადაწევაზე უარის თქმას ითხოვდა. 2021 წლიდან ევროპის თითოეული სახელმწიფო საათის გადაწევა არ გადაწევის საკითხს თავად განსაზღვრავს. ეს გვაქვს სიტუაცია, როცა ერთის რომ ამერიკას აქვს გადაწყვეტილი, რომ ცალსახად შეინარჩუნოს ეს დროების ცვლილების სისტემა, ხოლო ევროკავშირის გადაწყვეტილება აქვს, მაგრამ აღსრულებული ჯერ არა აქვს, რომ აღარ შეცვალოს ხოლმე დროები. ხა თვითონ ეს ფაქტი იმას ადასტურებს, რომ ეს რაღაც კაფიო პასუხი, რომ ისე ჯობია, ასე ჯობია, არ არსებობს. მოგეხსენებათ, ბრიტანეთი, ინგლისი, არც ერთი ეს ქვეყანა არ არის გეოგრაფიულ სასაათო ზონაში. ყველა არის წინ წაწეული ერთი საათი. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში, ასევე სხვა ქვეყნებშიც არის მიღებული. მაგრამ შემდეგ ზოგმა ქვეყნამ გააუქმა, ზოგმა არ მიიღო, ზოგმა გააუქმა. ტარდებოდა კვლევები ამის ეფექტურობაზე, ამ დროის გადაწევის. და აქ სხვადასხვა შედეგები არის მიღებული. ზოგი კვლევების მიხედვით არის გარკვეული ეფექტურობა ელექტროენერგიის დაზოგვის მხრივ, მაგრამ ზოგ შემთხვევაში არის დაზოგვა, მაგრამ ძალიან მცირე, 1%-ზე ნაკლებია. ეფექტი მოიტანა ენერგიის დაზოგვასთან მიმართებაში, ანუ შუქის ჩართვა, გამორთვა, როდის გჭირდება განათება დამატებითი და ეს ეფექტი ნაწილობრივ მოიტანა. ზაფხულის დრო უკვე არაერთ ქვეყანაშია გაუქმებული, მათ შორის საქართველოშიც. 2005 წლის 30 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში საათის ისრები უკან აღარ გადაწეულა, რაც ხელისუფლების ცვლილებას უკავშირდება. საქართველოში 2005 წელს იმდროინდელი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ბრძანებით 1996 წლის 21 მარტს გამოცემული ბრძანება საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი დროისათვის სამუშაოთა ორგანიზაციის სრულყოფის შესახებ ძალადაკარგულად გამოცხადდა. ზოგიერთი ანალიტიკოსის აზრით, ქვეყანაში სეზონურ დროზე დაბრუნება მართალია ელექტროენერგიის დაზოგვას ხელშეუწყობს, თუმცა მათივე განმარტებით სეზონურ დროზე დაბრუნება ქვეყანაში მნიშვნელოვან ხელშესახებ ცვლილებებს არ გამოიწვევს. 9-ზე ან 10-ზე ვიწყებთ სამსახურს, უკვე, რა ქვია, ეგ არის პრობლემა და ეგ დამოკიდებულება თქვათ და როგორც არის საქართველოს ადამიანი, საქართველოს ადამიანის ქცევა დღესდღეობით აწყობილი, როგორც არის სამსახურების შოლი, ეგ მგონია უფრო დიდი პრობლემა, ვიდრე აი ეს ხშირად გადავწევთ თუ გადმოვწევთ საათს. ო, დიდად ხელშესახები, რომ თქვათ, რომ ეს იქნება რამე ისეთი მნიშვნელოვანი, გასაგებია, რომ 1 საათით გვიან დაღამდება ზამთარში. 1 საათით გვიან დავიწყებთ ელექტროენერგიის მოხმარებას, მაგრამ ნუ ეს გადაიწევს დიდი საათებზე. და მაინც დიდ განსხვავებას მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ძალიან დიდ გავლენას იქონიებს ადამიანზე ეკონომიკურად ან ჯანმრთელობის მხრივ. კოვიდის შემდეგ ფაქტიურად მთელი მსოფლიო გადავიდა ონლაინ მუშაობაზე და ძალიან ბევრი ოფისები თვითონ ფაქტობრივად იხურება, ანუ სახლიდან ხდება
ძალიან ეფექტური მუშაობა, იმიტომ რომ ხალხი მიეჩვია, რომ აი ეს ელექტრონული სივრცეებით მუშაობა ეს ძალიან ეფექტური აღმოჩნდა. აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს უფრო ეფექტური, უფრო კარგი ბევრისთვის. მსოფლიო საზოგადოება დღემდე კამათობს საჭიროა თუ არა დროის გადაწევა. საბოლოო ჯამში, წელიწადში ორჯერ დროის კორექტირება სჯობს თუ ერთი დროით ცხოვრება, ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. ფაქტია, მას შემდეგ, რაც საქართველოში დროის გადაწევა აღარ ხდება, ქვეყნის მოსახლეობა სამუშაოს ზამთარში შუა დღეს იწყებს, ხოლო მუშაობას ღამე ასრულებს. ანალიტიკოსების შეფასებით, დროის გადაწევის შემთხვევაში მოსახლეობას სამუშაო პერიოდს დღის სინათლეზე დაიწყებს და დღის სინათლეზევე დაასრულებს. აღნიშნული კი მათ პროდუქტიულობაზე პოზიტიურად აისახება.